საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. საღამო მშვიდობისა თქვენს ტელეყუთებში ყოველდღიური გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. გრძელდება სკანდალი ჯანდაცვის სამინისტროს ირგვლივ. ყოფილი მინისტრის ყოფილი მოადგილე ნიკოლოს ფრუიძე დაკავებულია და ბრალად ედება კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობა. 25000 ტენდერში გამარჯვების და მინისტრის მოადგილის მფარველობის სანაცვლოდ კომპანია ინფარმა პლუსი, რომელმაც სახელმწიფო ასობით 1000 ლარით აზარალა, რეალურად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის ნიკოლოს ფრუიძის დაფუძნებული იყო. ნიკოლოს ფრუიძემ სამსახურებრივი უფლებამოსილების პროექტად გამოყენებით დაავადებათა პრევენციის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ვაქცინის შესყიდვის მიზნით გამართულ ტენდერში უკანონოდ გამარჯვებინა საკუთარ კლასელს და ახლო მეგობარს კომპანია ინფარმა პლუსის დირექტორს ბესარიონ გოცირიძეს. არა, სიმართლე გითხრათ, თავიდან მეგონა ეს საქმე გრიგოლ გობეჯიშვილს დაბრალდებოდა, თუმცა ამჯერად კოკა ფრუიძე აღმოჩნდა გაქსუებული. ნათელმჭრედელ იმედის წამყვანებზე უკეთესად მე ვერ აღიხსნით ამ საქმის დეტალებს. უბრალოდ მე გეტყვით ზოგადად რა ვითარებაა საქართველოს ხელისუფლებაში. ჯანდაცვის ყოფილმა მინისტრმა სანდრო კვიტაშვილმა გიორგი ხუბუა ჩაანაცვლა უნივერსიტეტის რექტორის თანამდებობაზე, რადგან ხუბუა უნივერსიტეტიდან წიგნების გაქრობას, ანუ პირდაპირ ვთქვათ, ქურდობის ფაქტს შეეწინა. შეუიარაღებელი თვალითაც დაინახათ, რომ სანდრო კვიტაშვილი უდანაშაულოა, ისევე როგორც გიორგი ხუბუა, რადგან გამორიცხულია ჩვენ ქვეყანაში მინისტრი კორუფციულ გარიგებაში მონაწილეობდეს. ანუ მინისტრი 2003 წლის შემდეგ თვითონ არიპარავს არაფერს. გაიხსენეთ გაქსუებული გრიგოლ გობეჯიშვილი, როგორ აბიტურებდა ზურაბ პოლოლიკაშვილს. ჩემი გულუბრყვილო მინისტრები, ყველა ამათ როგორ უნდა ატყუებდეს? საერთოდ უნდა გაუქმდეს მინისტრის მოადგილის ინსტიტუტი. ამ ქვეყანაში თუ გვინდა რომ ესე იგი კორუფცია საბოლოოდ აღმოიფხვრას, მინისტრებმა უნდა შეასრულონ ყველა დაქვემდებარებული საჯარო მოხელის ფუნქციები. ხო, 5 ლარის და 80 თეთრის ღირებულების პრეპარატი ინფარმამ ჯანდაცვის სამინისტროს სამმაგ ფასში 17 ლარად მიყიდა, რითიც ბიუჯეტი 700000 ლარით აზარალა. 17 ლარი 5.8 ლარის სანაცვლოდ. აი ეს ვერ შეამჩნია სანდრო კვიტაშვილმა. სახელმწიფო უნივერსიტეტს კი მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ახალი რექტორის დანიშნვა და წარმატებები ვუსურო. ბელორუსიაში საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ემზადებიან. ბელარუს уже не та, что была 10 лет назад. ალექსანდრე ლუკაშენკო მე-4-ით გაპრეზიდენტებისთვის ემზადება. ბელორუსის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არჩევნების დღე 19 დეკემბერი გამოაცხადა, თუმცა წინა წლებთან შედარებით ამჯერად ბელორუსის ლიდერს პრეზიდენტის პოსტისთვის ბრძოლა კრემლის მიერ გამოცხადებული საინფორმაციო ომის ფონზე მოუწევს. მოსკოვში უკვე აღარ მალავენ, რომ დაუმორჩილებელი ბაჭკას შესაძრულად ნებისმიერ ზომას მიმართავენ. დიახ, რუსეთი ებრძვის დემოკრატიის მეორე შუქურას ალექსანდრე ლუკაშენკოს. არა, გახსოვთ ალბათ, ადრე არადემოკრატი რომ იყო ლუკაშენკო, ჩვენც ვებრძოდით და სამაგალითოდ ყავდა, როგორი არ უნდა ყოფილიყო ქვეყნის მართველი. მაგრამ მას შემდეგ დრო გავიდა და ლუკაშენკოც შეიცვალა, გახდა დემოკრატიული და დასავლური ღირებულებების მქადაგებელი. თქვენ ალბათ იკითხავთ, ასე რამ შეცვალა ეს ტირანი კაციო? ჩვენი პრეზიდენტის რჩევით მან ყოველ ღამე ამერიკელი დამფუძნებელი მამების ჩანაწერებისა და ამერიკის კონსტიტუციის ესე იგი დაყუდებული კითხვა დაიწყო. ხალხი იმასაც კი ამბობს, რომ ნეტარი ალექსანდრე კონსტიტუციის კითხვის დროს 10 სანტიმეტრით იწევა ჰაერში. რუსეთი რას აღარცდილობს, რომ დაყუდებული ლუკაშენკო აცდუნოს, ხან ბუნებრივი გაზი მოაჩვენეს და ხან თვითონ პუტინი მოელანდა, მაგრამ ლუკაშენკო ჩვენი მედიის დახმარებით ხედავს, რომ ევროკავშირიდან უფრო მეტი ნათელი მოდის და ესე იგი ევროც უფრო მყარია ვიდრე რუბლი. აჰა, ჩვენი როგორც უკვე უწოდეს დაუდევარ ძიუდოისტთა დელეგაცია იაპონიაში გამართული ძიუდოს მსოფლიო ჩემპიონატიდან დაბრუნდა. როდესაც წამოიყვანე ირაკლი ცირეკიძე, მოიყვანე უკვე იმ სადაც კიმონოების კონტროლი ხდება, ეცვა სპორტული მაიკაზევიდან და მას კიმონო როც მოდა უკვე შევასრებდი. ყველაფერი გასაგებია და ყველაფერი წესის მიხედვით და არაჩვეულებრივად გაუკეთებიათ. რაღა თქმა უნდა თუ იმ ფაქტს არ ჩავთვლით, რომ ჩვენ სპორტსმენს საჭიროა კიმონოს ნაცვლად სპორტული მაისური ეცო. აი, კიმონო რომ წმოდა, მოვასწრებდით. რა კარგია. აი, რა კარგია რომ მაისური ეცვა და ჩოხა ახალუხი არა, თორემ ხომ უფრო სამარცხინოდ დავიგვიანებდით. არა,
გაეროს გენერალური მდივნის წარმომადგენელმა ვალტერ კელინგმა გუშინ განაცხადა, რომ ტოლვილთა გამოსახლების ფორმები ძალზე უხეში იყო. თუმცა იქვე დაამატა, რომ ტოლვილების საყოფაცხოვრებო პირობები საგრძნობლად გაუმჯობესდა. თბილისში მცხოვრები დევნილების გამოსახლების ფორმა უხეში იყო და პროცესის პარალელურად მათი ახალი ბინებით უნდა აღმაყოფილებდნენ. ასეთი შეფასება გააკეთა დღეს გაეროს თავმჯდომარის წარმომადგენელმა იძულებით გადაადგილებულ პირთა საკითხებში. მისი მტკიცებით ხელისუფლების წარმატებად ითვლება ის, რომ დევნილთათვის ახალი საცხოვრებელი ბინები აშენდა და ეს პროცესი გრძელდება. ანუ, როგორც რუსთავი ორი გვეუბნება, ეს კობა სუბელიანი მიეჭრა ამ ტოვილებს და უხეში მეთოდებით აიძულა ყველა, რომ სასწრაფოდ უკეთესი პირობების მქონე სახლებში გადასულიყვნენ. ტოვილები გაძალიანდნენ, მაგრამ კობა მაინც შეძლო და მათ კეთილდღეობაზე ზრუნვის პროცესი ბოლომდე მიიღბანა. ამერიკული საპატენტო სამსახური საქართველოში. მათ მცხეთაში გაისერნეს და ცდილობენ დაგვეხმარონ ინტელექტუალური შრომის დაპატენტებაში. ამერიკის საპატენტო უწყების თანამშრომლები საქართველოს სხვადასხვა კუთხეებითაც დაინტერესდნენ. უკვე დაათვალიერეს მცხეთის ისტორიული ძეგლები. ჩვენი ვიზიტის მიზანია სრულყოფილი გავხადოთ ინტელექტუალური საკუთრების სისტემა და მისი დაცვა იყოს უზრუნველყოფილი. აქ ძალიან კარგი გარემოა იმისთვის, რომ ჩვენსა და ქართულ საკპატენტ შორის ურთიერთობები კიდევ უფრო გავაღრმავოთ. დიახ, მცხეთაში მყოფი ამერიკელები იღიმოდნენ, რადგან მათ ნახეს და ახტოვანდნენ კონსტანტინე არსაკიძის მარჯვენის ნახელავით. მაგრამ ქართულ ესტრადაზე მუშაობით რომ დაკავდებიან, სავარაუდოდ აი ასეთი რეაქცია ექნებათ. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამიცინის მიღების დროა. რეკლამიცინი აბების ეთერში. გამოვიდა ახალი ორმაგად ენერგეტიკული სასმელი Red Gully ქართული ოპოზიციისთვის. ის აღვიძებს, აფხიზლებს, საწოლიდან აყენებს და არაძლევს მოდუნების საშუალებას. დალიეთ Red Gully ქართული ოპოზიცია და აწ უკვე გამოხიზლებულებმა დაიწყეთ მცდელობა საკუთარი მთავრობის უსაზღვრო თარეშის აღსაკვეთ შესაჩერებლად. Red Gully ქართული ოპოზიციისთვის. უთხარი სიზარმაცეს არა. საქართველოს ლიბერტი ბანკი ათამაშებს წინა ადგილებს 25 ლეგენდარული ფილიალის რიგებში. გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად შეიძლება სულ რაღაც 1 ლარიანი ბილეთი და დაზოგეთ საკომისიო გადასახადი მთელი 50 თეთრი. თუ არა და ჩადექით რიგში მარკეტინგში და გადაიხადეთ საფასური დიდი ღონში. ქართული ერი. 1 წელი ლიბერტი ბანკის სამსახურში. დროსტარებისა და დასვენების მოყვარულ ქართულ ერს კიდევ ერთი დღესასწაული დაგვემატა. 16 სექტემბერი ოზონის შრის დაცვის საერთაშორისო დღეა. ეს თარიღი დღეს საქართველოსიც აღნიშნეს. ამას ზეიმობს მსოფლიოს 194 ქვეყანა, საქართველო მათ შორის. ქვეყანა არის 1999 წლიდან ამ კონვენციის მხარე. აა, თურმე ამ დღეს მთელი მსოფლიო ზეიმობს მათ შორის ჩვენს. თან 1999 წლიდან. და ეს ყველაფერი მე დღეს გავიგე? საინტერესო. ძალიან. უი! ალბათ იმანაც არიცოდა. ჩემმა მაღალმა. თორემ ჩვენ ამ დღეს დიდი ზარზე იმით შევხვდებოდით. მაგალითად, სახალხოდ გამოვიტანდით ოზონის დამშლელ ნივთიერებებს, დეზადორებს, მაცივრებს. არ გვაქვს თორემ კოსმოსურ ხომალდებსაც გამოვიტანდით და საზეიმო ვითარებაში გავანადგურებდით. და თან იცით სად? ბათუმში. სადაც ჩვენი პრეზიდენტის ბრძანებით წინასწარ იქნებოდა ბულვარში მოწყობილი შესაბამისი ადგილი და ჩვენი პრეზიდენტისავე ინიციატივით იქ უკვე იქნებოდა ზეციდან ჩამოტანილი ოზონის გარკვეული რაოდენობა. უი, ისე რაღაც ყოფილა რომ არ ცოდნია, თორემ მეშინია ოზონის. ვენეციის კომისიის წარმომადგენლები თბილისში იმყოფებოდნენ და ადგილზე განიხილეს ახალი საკონსტიტუციო მოდელი. ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში ევროსაბჭოს იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომა მიმდინარეობს. მთავარი თემა საქართველოს კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებები იქნება. დიახ, დიახ. ვენეციის კომისია შეიკრიბა. შენიშვნები მოგცა და გითხრა რომ თუ ჩვენ სახელისუფლებო შტოებს შორის ძალთა ბალანსს დავიცავთ, აუცილებლად გავხდებით ევროპის დემოკრატიული ოჯახის წევრი. მაგრამ ევროპელები სულ სხვანაირად ხედავენ სამყაროს. აი ამაში რომ დავწმუნდეთ, მოვისმინოთ ეს კომენტარი. თანამედროვე დემოკრატიისთვის თქვენ გჭირდებათ ძალთა თანაბარი ბალანსი. სწორედ ამიტომ განიხილება საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლებიც სტორი გზებით მიდის. ეს ცვლილებები ითვალისწინებს პრეზიდენტის უფლებების შემცირებას, ამ შემთხვევაში ის დაექვემდებარება პარლამენტს და ხალხს.